ცხადია ზოგადად ინფორმაცია ჩვენ ყველას გვაქვს ჩვენ თავისთავად პულზე გვიჭირავს ხელი არც ის არის სასიამოვნო არის შემოსავლები არ არის იმ დონის რაც უნდა ყოფილიყო მაგრამ ამას ძალიან ბევრი ობიექტური საფუძველი აქვს ეს ყველა მიწის მათ შორის ოპოზიციასაც კარგად უწყის და აქ ორ ნაწილად გავყოფთ. პირველ რიგში რატო იყო ეს 6%-იანი დაჩადებული ამაზე გვედავებიან პირველ რიგში. რომ ეხლა არ თქვათ რომ ნაციონალი მაგაითვალისინოს თუ არა. მოდი მე დავიწყებ ლოგიკურად. ჩვენ რომ მოვედი პარლამენტში, ცოტა ისეთი უფლებამოსილება ავიღეთ ოქტომბრის ბოლოს ბიუჯეტი რომელიც დაგხვდა იქ უკვე შემოტან ბიუჯეტი შემოდის 1 ოქტომბერს. ჩვენ იქ დაგხვდა ბიუჯეტი და ვადა ქონდა იმის მაგივრად რომ 3-4 თვე ნახევარში ჩვენ ჩვეულებრივ საბიუჯეტო პერიოდში 4 თვე ნახევარია საჭირო სამთვემდე რომ პარლამენტსა და მთავრობას შორის საბოლოო სახე მიიღოს ბიუჯეტმა. ჩვენ უკვე დარჩენილი ქონდა 1 თვე ნახევარი, უფრო ნაკლები. აი ამ პერიოდში მოახერხა ის მთავრობამ პირველივე წელს რომ ბიუჯეტის ძირითადი ნაწილი გადაანაწილა ისეთი პრიორიტეტებით, რომელიც კოალიცია ქართულ ოცნებას ჰქონდა არჩევნების პერიოდში, საარჩევნო კამპანიის დროს, რასაც მოსახლეობა ჩვენ გვენდო და ხარი დაუჭირა ამ ჩვენ პროგრამას. იქ იდო ზუსტად 6%-იანის და ზუსტად ამ სიტყვებით წერია, რომ მე საპარლამენტო ტრიბუნალში უჩვენე და იციან მათ თავად კარგად მოსინებოთ, რომ ყველაზე კონსერვატიული გათვლებით იყო 6%. გარდა ამისა, ადასტურებენ, რა თქმა უნდა, გარდა ამისა, ამ ჩვენ ციფრებს უყურებს მესამე დამოუკიდებელი ორგანიზაცია, ყველაზე სერიოზული, რაც კი სოფლიოში შეუქმნიათ და არსებობს, არის საერთაშორისო სავალუტო ფონდი, რომელთანაც ჩვენ გვაქვს თანამშრომლობა როგორც ბევრ ქვეყანას და ისინი გარკვეულწილად კორექტირებას გვეუნებიან, თავაზობენ მთავრობას, მათ თვითონ ვერ შეცვლიან. ისინი დაეთანხმეთ, ისინი დაეთანხმეთ. რატომ ვერ მოხერხეთ ამ 6%-ს? ჩვენს დავეთანხმეთ ამ 6%-ს სავალუტო ფონდის დაეთანხმა და თავისთავად ეს ციფრი არ შეცვლილა. ეხლა რატო ვერ შეცვლილა? რამდენიმე ძირითადი ფაქტორი აქვს, რატო ეკონომიკა არ გაიზარდა იმ მოცულობით, როგორც იზრდება. პირველი, რომ ზოგადად ქვეყანაში მაინც ბოლომდე არ იყო გათვალისწინებული, რომ გარდამავალი პერიოდი იყო. ეროცა მთავრობა, ხელისუფლება, რომელიც იყო 9-10 წელი და წავიდა და მოვიდა ახალი ძალა, ამას ყოველთვის ჭირდება გარდამავალ პერიოდს. გარკვეული პრობლემები აქვს, გნებათ ერთის მხრივ ამას კოჰაბიტაციის პრობლემები დავარქვათ, მეორის მხრივ თვითონ წინააღმდეგობრიობა ორივე ძალის მხრიდან ერთმანეთთან და ზოგადად ინვესტორების პირველ რიგში ვისი იმედიც გარკვეულად ცოტა მეტი ქონდა წელს, მათი გარკვეულწილად გაჩერება მაინც ბოლომდე სიტუაციის გარკვევა. რომელიც აბსოლუტურად შეკავებული იყო ამ პოლიტიკური რეფორმებით. იმიტომ რომ ისინი ჯერ ელოდნენ ეს არჩევნები მოხდა მერე პირველი თვეები დაიწყო, მერე ელოდი, მერე უკვე ახლა მაისში უკვე ბოლოდინი იყო, უკვე საპრეზიდენტო არჩევნებია და ხე ინვესტორი რომელიც გასულ დიდ თანხებსებს იმისთვის ეხლა 3 თვეს და 5 თვეს აღარ აქვს პრინციპული მნიშვნელობა. ის ელოდება უკვე საპრეზიდენტო არჩევნებია, მერე ესეც გადაწყვეტა. ეხლა სხვასფლები შესახებ არ არის. აღარ არის უკვე, იმიტომ რომ აქ უკვე ფაქტიურად კოალიციას აქვს ყველა ძირითადი პოზიციები ხელისუფლებაში, ანუ იმ არის უმრავლესობაში ყველა მიმართულება ხელს გიშლით. ამიტომ ინვესტორებს ეს კარგია, რომ დავემახსოვროთ. ინვესტორები უკვე მეტნაკლებად არიან უკვე დარწმუნებულები, რომ გარემო არის სტაბილური.